დასხედით? რატო არ დამიყვანით? ბიჭო, რა ვიცი, იქ უცბად სროლა ატყდა რა. კაცი სამანტყოფოშია დაჭრილი. ეს ორივე кейსი წამოიღეთ, დაბრიდავენ ბიჭო. დაბრიდავენ თქვენ. ბიჭო. ბიჭო, წითელქუდები არის საშიში ხალხი, დაბრიდავენ. ეს რა გააკეთე? მოგელწმო. მოდი აიგრე. თქვენი თვითონ. მოდი გენაცვალე. მოდი. აი ეხა დაჯე. ო რანულ გამარჯობა გენაცვალე. რა ჭირს კაცო მაგასა? დაჯე კაცო დაიცა კაცო, მიდი შეწყალი და მალე ვინმე მოუკვდის გავიჩვე. აი რა გებინეთ კაცო? აი დიდას. ვაიმე. მოგელ როგორ საქმე? შენი გეთი კარგი თანამშრომელი ხარ. აქაურობის თვინ მენანები. შენ კახეთში უნდა გიშვა მაშ ორმაგი ანაზღაურებითა. მისამართს დაგიმესიჯებ. კაფესა შამო ჰქვია. ჩახვალ, მოგელა იკითხავ და ეტყვი რომ ზიამ გამამაგზავნაო. ნელა წყნარად ახსნით პირზე და მოგვიყვები ყველაფერს. თქვი ახალი გამოგაგზავნა! რა იყო შეჩემის გადაგრეულო, ცოტა ეგრე უთხრე რომ გული არ დამიავო. რა იყო, რა ცუდი ამბავია რა, ბადრჯის პარნიკები ხო არ დეგეთ? უიმე, ქალო, ჯვარი მწერია, მთლად ეგეთი ცუდიც არ არის. ჩვენ კაცებსა დასდებენ მოსაკლავათა. ეგე დაჭრეს უკვე მოგელა. წამო გეუბნები, აი ალაგას მივყავ ხარ. წამო, წამო ჩემთან. აი ძამია, მადლობა შენ. მოდი. სანამ შენ ჩემზე ნერვიულობ ხო? მე ვერავინ და ვერაფერი ვერ მომკლავს, გამიგე? აბა. ნერვიულობ არა ისა კიდე, მაგრამ მაინც ავღელდი, იცი, ადამიანი ხარ რა. არის, დაშვ, გამოიგეთ, სამი ხვალ, წყალი, მე ვიჯახეთ. ვაიმე, ერთი ამას უყურე. როგორა ექიმის კალიგრაფიასავითა ბოდამს, რა სიტყვებს ამბობს, ვერაფერიც ვერ გავიგე. მე თავიდანვე რო დავინახე, ვიფიქრე, ესეცა მეთქი ამათ საქმეებში ხო არ არის გარეული თქო და ვაიმე, იგრია დაძაბული ნაღდათა, ესეცა ამათ საქმეებშია. ამას ეხლა მოვიშორებ თავიდან, ვითომა ძილში გაიპარა. დედო, რა შვარი გალბატონო, ა? დედამიშო, აი. ვიფიქრე, კისერი არ ეტკინოს მეთქი და ბალიში მოგიტანე დამატებით. რა თმინდა გალბატონო ბალიში? დედა გევიღვიძე უკვე. დედა ბიჭო, შენ იფერპახმელიაზე ვარ? ოთხა გექნება. ა? რა? ოთხაცა. ვა, არაყი, არაყი, სხლის, კარალოგის, ჭაჭის სიკვდილის და არ გადარჩენის. ყველაფერიცა მაქვს. აი ჯერ ეგ მითხარ, შენ ვინა ხარ და რა ხარ? დედო და ვინა? შენ აქა უფასოსასადილო ხო არა გო? ქალბატონო იფერპახმელიაზე ვარ? სახელი და გვარი არ მახსოვს. გამახსენდა? კი, დომენტი ვარ მე, დოლიძე. ცნობილი თამადა და დისტრიბუტორი კიდო. ხო? ხო. აბა, მაშინ ეხლა ეს მითხარი? რომელი? აი, მოგელა ვინ დაჭრა? არას მიდი მოდიხართ და რა შარში ხართ გახვეულები? არ ვიცი მაგი აფერი, მაგრამ სიმართლე გითხრა მეც მაინტერესებს. კი. არ იცის ბიჭმა. ედავიშა. აი ეხლა აი ეს მითხარი შენა? რა შობი ბატონო? შენა? აი ვიღაცა ხო არა გგონივა რა? მე ციხეც ვიცი, კაი ბიჭურიც ვიცი და საქმეც ვიცი. გამეტანი კაი ქალბატონო. მაგრამ მე არ ვიცი მაგენი არც ერთი. შენ ანა შებერტყილი ხარ, ან კიდე რეგვენი? ახლა თუ ჩემს არჩევანზეა, რეგვენი მირჩევნია ვიყო. შენ იგი მითხარი 4 კაცს რომელ შემთხვევაში და მალე ვიქნებ. შებერტყილი ყოფილხარ. ხო, აგე იქ არის განჯინაში. აი ან კიდე მარო გამოვა და დაგალევინებს. მარო? ან ადექი და შენ თვითონ მოიტანე და ჩათეცხლე რა. მე ვქნა აი თვითონ? კი ბატონო, შენ რა გაჩენოს მართლა? ამინუში ბატონო, მივდივარ ბატონო, სადაა აი განჯინა, ა? მე რატო არ დარეკა კაცო? ამა მაღვიძარა. ხო, სულ შენი ლოთობის ბრალი არის, სულ შენი, ჰა? აი მე ხრინავს ეხლა იგე? არ ხეინა. აი უხარო ძილიც არ დავაცარო ეხლა. რას აი ქოთქოთებდილიდან. რას ამქოთქოთებ და იგე დამაგვიანდა და დამცოფავს მზია. რას ამქოთქოთებ? მზია. ეგ უქრო მზია რო არის. შენ ხო არ ხარ უქრო და ეგრა დილას მე რა მეყვარს ხოლმე ბახმელია და იმე უზრდელო შენა 100 გრამი არაყი ვიგულისხმე შენ კიდე რა იმი და ფიქრობ მაგა. ხო და იგ რო ეგულისხმი არა, იმიტომ არა ხარ არაფრის ღირსი შენ. შენ აი მოგერიდო სტუმარი კაცისა. კაცი ხლა რა მეწვნიანი გაამზადე საფახმელიო. მიდი თორე იქნება გავიხსენო კეთილები და კარგები და მოგაღარო ლექსათა. ხო. მა ეგრე ხო არ დაგტოვებთ ვიზამ რაღაცა. აი შენი. როგორ საქმე პაპი? როგორი გაუბამბარე დილიდან. არავე ლობიო უნდა იყო ან დანდური. აი რა გამახსენე დანდური. დედა. აბა, ერთი საღარება შეგვეძიოს. ტიტუიო, აი მოკლავს კაცს. ქალბატონო, ხილს მე აქ დალოცვილი მხარე და ერთი ხილის ნაგლეჯი და ვარ გიგდიან სახლში, ა? რომ ჩააყოლოს კაცმა. მაინც მეტი რა მაქვს. აგე თონის თავზე ლეღვია. მინდა ჩამოკრიფე. ან კიდევ სახლის გვერდზე ატამი. ხო, ყურძენი ცოტა შორს არის და შეგიძლია ჩაირბინო ვენახს. სამიშო, ქალბატონო, მომსტუმარ კაც, ა? აბა მე ხო არ გეგზავნები შულო ამ ხნის კალი. აა კიდე კარადაში მოძებნე რამე იქნება იგეთი. იქნება? კი ბატონო. ხო, მიდი. დედა, მოიცა. ამას აქ რა უნდა კაცო? გამარჯობა ეთერდეით, როგორ ახ? შენი წყალობით როგორ ვიქნები? უყურე ამასა, ჯერ არ ჩამოსულა და გაუდგამს უკვე ფესვები აქა. მე რესა გამომიშვი, აქ რო გამომიშვი, ა? აგენს აქ დისტრიბუცია უნდებიან და არც არაფერი. უშინ იფერი დამათრეს, უფათან ვიყავი ერთ-ერთზე მისული. იდო კაი რომ გამომიშვა უკან. შენ გამამიგზავნი გოგო ესა? აი მე შენთან კი არ გამომიგზავნია კაცო, მოგილაი გაუგზავნია გე შამოში. ხო და როგორც გამამგზავნე ეგრევე წაათრიე მიდი. რა ჯანდაბად მჭირდება, რო არ მინდოდა, იმიტომაც გამოვაგდი აქეთ, ა? აი მარო ხო კარგად გინდოდა. ვიმე შეადარა რა, სად მარო და სად კიდე ესა? ისა უკაცრავად ქალბატონო, მაპატიეთ, მაგრამ ჩემზე ხომ არ ლაპარაკობთ თქვენ შემთხვევით, ა? არა, გინდიცინი ხუმრობა ვიცით ხოლმე ეგეთი. კაი ხუმრობა გწონდია, მოვდი ციცილი, მოვდი. მოხვედი მზია უკვე. გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. ეს. დედას არ მიესალმო არა, რა თუნდა დედას ყურადღება, პატივისცემა. მომკლა რა, მოკლედ ამის მეეჭვიანობა. მარო, გვაგვიანდება გოგო, რა დროი დალაგებაა, დაგვეხოცებიან ეგ სტუმრები პახმელიაზე. შენ ჩიხირთმა ელოდებიან, ხო იცი? დაიცა გო, რა დროს სტუმრებია? მე ემაზე და მიხოძებ დარდობ. გაუმზადებ უცებ რამესა და მემრე წავიდეთ. რა გაუმზადებ გოგო, მაგისი დროა ეხლა ვაგვიანებთ ისადაც ამეთქი კაცო. მიხედავს ეგ ეთერადეი და აქაურობა. ხო მიხედა მეთერადეი. იფტაში. იგე, გოგითხარი. აგე, ეხლა მიხოცადგება, მივხედა უცება და მემრე წავიდე. შენ გაგიმარჯოს, მაროია. აგაშენო ღმერთო. დაიცა გოგო. მიხო რა, ვერ მიხედავს აქა საქმესაა. რას ამბობ, გაიგიშდი? ხო გადამდგა საერთოდ. ნიმე, ძალიან აკავს ეგ შენი ქმარი გაკნიაზებული. წამოდი გოგო, ვაგვიანებ. ეცა გოგო, სამდიებ, გოგო, რაშო? რაშო გოგო, სამდიებ, ასე უპატრონ, სამდიებ. სამდიეს გალბატონო კიდევ თქვენთან. აბა, აღლა. თქვენ გაგიმარჯოს. შეგვეციოს მეგვსახარება. აი მასაც მოვესწარი რა, რომ ეს უბედური ჯოხს რო გადაუგდებდი, პირითა მოჰქონდა. ეხლა კიდე და მეურჩება. ბიჭო, ვინ დაგარიგა, ჰა? ან ვინ გითხრა, ნანულას გაუჯი უტდიო შეუბედურა? ნანულა, ჩემო პატარა ნანულა, ჩემო ბიჭო, დროზე მოაღე პირი ეხლა და დაწვრილებით მომიყენი ერთი რა შარში ხართ გახვეულები. ანა ვინ დაგდეთ კაცო მოსაკლაბა და ანა რათა რა დააშავეთ, მითხარი დროზე თურმე არ ვიცი რას გიზავ რა. შენ რა ხო არ უბერამ. მიდი აგერა გაამზადე რაღაცები, ჩაი პური დააჯამს სანდალი მიდი დროზე. აი ღრუ მარტო იმისთვის კი არა გაქვს რომ აჯამს სანდალი ჩატედო შიგა. მითხარი დროზე კაცო. არაფერს არ გეტყვი, გააჩვენე მეთქი რა მე გითხარი შენა. შენა ბიჭო, მართლა ალკაკონე ხო არა გონია შენი თავი ჰა? ან რა უმობანას თამაში მამინდომეთ ჰა? ან რა სროლა იყო იგრეთი რომ მოგელასა გაარტყეს და შენ ააგაცილეს. შენ არ იცი როგორი სკლარტი ვარ. აი ეგრე რომ ესროდნენ, აი წამოყრი და აი ესე ვშემოდი სულ ნაკრიცაში როა, ხო ასხვაიდე და წედი იმედე და. სკლარტი ხარ რა? აბა დაიჭირე. ვერ დავინახე ეგა, ხო? ხო, ტყვია დაინახე და ეგ ვერაა რა. დამალე თავი. ნანულ. ისე მართლა რომ მოვეკანი იმ ქილერსა. რას გააკეთებდი მერე? ლობიოსა, კორკოცა და შილასა, რა არ კიდე რას აკეთებენ? უჯიშო, უსისხლო, უღორცო. დამალე თავი წავედი მე კაცო მოდაცა რა. სად მიდიხარ კაცო? სად მიდიხარ საქმე მაქვს? სად მიდიხარ? არ არის ეგა შენი საქმე. სად მიდიხარ მეთქი კაცო, მითხარი თორე დაკლაბ აი ამ ტაფითა ეხლა რა. გადიხარ რომ გადაგივარდეს, მაგიდა გამოვყარ რა ისი. მოდი აქ. ეგა დამალე თავი. ჩემო მზია. დაიძრა ყიდული მე მგონი. კი. ვეღარ დამალაკ ცნობები ხო, ვატყობ კი. ვეღარ გავუძლო ჩემ შემოტევებს კაცო, აბა რა. მაგარი ხარ მოგელი. მაგარი ხარ შენ, ყოჩაღ მოგელი შენი, ვაჟკაცი ახლა დამეტანი, აბა. ისე როგორ შევეცოდი არა რომ დამიჭერ. ზოგი ჭირი მარგებელია, უკი ამბობენ ხო და მართალი ყოფილა თურმე. არა ისე რომ მოვეკალი ახლა მე იმ ქილერს. ხო შემიყვარებდა კაცო, ა? კი შემიყვარებდა. მაგრამ კი შემიყვარებდა, მაგრამ მე როგორ დავინახავდი მერე მაგას? ვერ დავინახავდი მე მაგას. ბიჭო, რა არის შენ რა დაფრინამ? ჰა? ვერ გაიგებ შენ მაგას ყველა მაინც. არ გადამერჩინე იმ ქილერი და რა და მერე გენახა შენ აფრენა, მაგრამ დანახვა ვისა აქ. რა გინდა შენ გამოგებინე ერთი? რატო გამოკავარ იმ მდგომარეობიდან ეხლა მე სადაც ვარ? რა გინდა შენაში იყვარ მე, მაცადე. იყავი სადაც გინდა, მაგრამ რა გავაკეთო აღარ ვიცი კაცო რა. ესე იგი აქა ქილერი დამდემს, სახლში კიდე ნანულა დამდემს და ამნაირი ცხოვრებას რა გაცინებს ბიჭო, რა გაცინებს კაცო რა. შენ რა ქილერმა გესროლა თუ კუბიდონმა? ვინაა ბიჭო კუბიდონი? აზე არა ხარ აზერბაიჯანულ მითოლოგიაში. გამახსენდა? კუბიდონი ისად არის შიშველი ბიჭი რომ დაფრინავს ხაილში და იყვებინებს რო ესვის ასე ისრებს შეყვარებულებს. ო, ეგ არის, ეგ ხო. ეგ კუბიდონი ვარ მეც. ო, მაგან გესროლა შენ რა თუ ქილერმა. ორივე. ო, ჩემი მზია. მოიცა ბიჭო. ალო. ო მიხო. კოლა შენ ახარ? ხო. ბიჭო, შენა ჩემი ღვინო ხო გიყვარს? ო მიყვარსო რა, კინკლას ავიძვრები შიგნითა რა არინო? ო და დაავლე ხელი ნანულას. ადექი შენც და ჩამოდი ჩემთანა ვენახში, რთველი მაქვს დღესა. კაი ხო და მოგელა ცხვერტა მოვიყვანო. იაცო, ჯო მოგელა დაჭერილია, ცოდოა. ცოდო რა, ნეტა რას გაიგებს? რას გამიგებ? საუნდა წამიყვანო, სადაც წამოვალი მე? იკოლაი. ციურისოში და ჩავაკითხო ზიას. ის ხო გაგიღო მიხომ რო გიშველა, ა? და მაგი გაიღო კი. მიხოს ვენაცვალე მაგას მე როგორ დაუვიწყე ბიჭო მაგ პატივისცემას მიხო რო ყოფილიყო ხო მე ასე ვიქნებოდი მკვდარი აბა. მაგრამ იკოლა რა მინდა იცი ციურისოში ჩავალ მე ჯერ რა ყვავილები უნდა ჩაუტანო მზიას და ჩამოვალ მერე. ნეტა შენ არ ვარ გეზარება რა. ო ნანუ. ო ჯიგარო, დამეროდე მადამოვდივარ ეხლავე. ხო. კაი. არა ზია მაგარია ზია. მოკლედ, ხალხი ძალიან კმაყოფილია თქვენი მომსახურეობით, ხო და ამ თვის ბოლოს ბონუსებიც ჩაგერიცხებათ. აი ეს სამზარეულო ხო იყო და იყო, მაგრამ ჩვენმა ჩიხირთმა უფრო მეტი მომხმარებელი მოიყვანა ციურისოში, დილითაც კი. ვინ არის გოგო? მიხო არის. უნდა მამიშალო ეხლა ნერვები დილ. რა უნდა რა? რა ვიცი. კარგით, ეხლა მიხედეთ საქმეს, დანარჩენი მერე იყოს. ეხლა კიდე მე მირეკავს. ხო, მიხო. შენ რა ქალო რა ქნა ცოტა სუსტად ხო არა ხარ, ჰა? სად წაიყვანე ჩემი მარო? მიდი ეხლა გამოუშვი ეგა და შენც გამოყევი. თქვენი მაგაგა თუ მაიმუნობა თქვენ შობეძაღლებო თქვენა. შენა ბიჭო, აქ თითილოკაშულების კუხნა ხო არა გგონია? სამსახურია ესა, რას ქვია სად წამოვიყვანე? საქმე გვაქვს, ხო? მეცა და მაროსაცა. გოგო, თქვენი საქმე არ არის რა ვქნა? ჰა? შენ თუ ვერ ახერხებ, მარო გამოუშვი და ეგე ბიჭები მომეხმარებიან, ყოლა და ისა რა, ქვია მაგაი მოგელა. მოგელა? ისა რა ქვია, ხო კარგი წამოვალთ. მეც წამოვყვები, აბა მაროს მარტო ხო არ გამოუშვებ. ხო და ძალიანაც კარგი, წამოვიდ დროზე. მალე ქენი კაცო გავდივარ ჩვენა სახლიდანა. ხო, კარგი, კარგი. რა იყო მარო? რაღაც ჯადოსნური სიტყვები მამესმა შენგან და ყოჩა. მე ჯადოსნური არა ისა კიდე რა. როგორც კი გაიგე მოგელაო მეც წამოვალო. აი. რებს მაიგონებ ხოლმე შენ კიდე მარო რა. რა მოგელა კაცო, რის მოგელა? წადი მიხედე იქ საქმესა. აი, ქალი, ქალი იყო ის სახლში და მე ვშელი და სუფარასა რა. აი, რატო პაპა ჩემი არ იყურება? გვაგინებ და კარგათა კარგებსა და მე რა გამაგინებდა კაცო? ვაი სახარება შეგვეციოს. ბიჭო, მაგასა კაცო, მრავლობითში უყვარდა ლაპარაკი, გაიგე შენა. ეხლა ცუდი კაცი კი არ იყო. ეგრე იგინებოდა, თორე ეგრე ვაჟკაცი კაცი იყო. შენ ან ჭამას მოუკელი, ან კიდე დალევასა, რთველი გაქვს დღესა. რთველი რომ აქვს, შენ შობეძაღლო შენა. აი დგები, წამოყვალ და მე მეხმარ. კი კაცო, აბა. მე წამოვალ რა, ჩემი მეძე ხარ, ჰა? ზოგსა სიდედრის სულ არ აყამს, მაგრამ მაინც აკრეფამენ. აიმე, მაგ დღე მამასწროს ღმერთმა. როგორ უცნაურად იცინი. მაგრამ არა ადგინდა. ჰადომენტ. ნო. მაგ დღე მამას რომ მეთქი, მაგაი გეუნებოდი, მაგრამ ეგე დადის ფერმი მავარივითა გაფხორილი. თვალი არ მეცეს. არა, კაია, თველი კაია. ბიჭო, წავალ, დაწყას მისტოვი 15 წუთში ჩავაგნიბავ და მერე მთელი ღამე კაიფობ და კეიფობ. ამაგიზებ შენა. 15 წუთი რას მიქვია, ჯოაკა დასავლეთი კი არ არის. მაგ ბევრია. აბა წყალი სახარება შეგვეციოს მაშინ. როგორი სწრაფია, იო. მეორე გამაძღარია, რა უნდა მომეხმაროს. რთველი რო გქონდა მე და ჩემ გოგიასა, აი ეგეთი უნდა. მთელი დღე ვკრეფავდით და ვკრეფავდით, ვკრეფავდით და ვკრეფავდით და ბოლოსა გაჩნდა მაროცა. რატომ კალო მაროლა შუაში რეებს ალაპარაკო? რა ვიცი, დაუკრეფავში გადავედი. კაი ხო. ხო, ეხლა დაუჩქარეთ, ხო? დაგვიანდა, ხო? მიდი. 10 აღარ შეგვაძლიოს მაშინ. აბა, გაგვიმართ გადავთქვათ. ტიტუ მოკლავს აი გადიო. შამაყანყალა. ზია! შენი თაიგული! ნახე რა ლამაზია შენი ლამაზია ზია! მე ამის მოპოეტობამ ხო შამჭამა რა. ბიჭო, რას მერჩი ან მე, ან აი მყვავილებს რას ერჩოდი რომ მოიპუტე, ჰა? მიყვარხარ ზია! ადე ბიჭო, ზეზე, ადე. ვინმე არ დაგინახოს აქ, ჩემი დათუას ნაცნობი არ იყოს და არ დაურეკოს. მოგალი ხო, მოგალი მიდი. რა გინევლება? ისედაც დაჭრილი გული და მოგალი შენც. ვაი. გული. ვაი. გამომართი ესე, გამომართი. ვაი, მე ცუდად ვარ. რა იყო, მოგელ? მარო! მარო, გამამხედე ერთი. რა მოხდა? მეგონა რომ შიხითმა დამიმლაშდა და ვინმეს არ მაეწონა მეთქი. მე რა დროს შიხითმა, ქალო ვერ ახედავ კვდება კაცი. აჭირა მომგლავს. აჭირა მომგლავს ისე ინერვიულე ხო? გეტყობა რომ გიყვარვარ. კი. წყალი არ გავუო. მიყვარხარ არა ისა კიდე რა. უბრალოდ ახალგაზრდა ხარ ჯერა. შამეცოდე. ჯანღონით სავსე ხარ, სიმპათი. მე დავანებეთ ერთი თავი რა. მოგე? არ ვარ სახლში ბაცარე. მოგე? რა იყო? თვეში რატო არ ახარ შენ? თვეში მივდივარ და ვიფიქრე გოგონას გაუღუნი და წავიყვან. მოდი ხარ? რა გვინდა შენი წაყვანა? წადი შენ და ჩვენ ჩამოვალთ ჩვენი მანქანითა. დაგელოდები? წადი, წადი. რეგინე კაცო შენ? ბიჭო დომენტ. დომენტ. რა უყოთ ახლა ამასა? რა უნდა უყო, მაგნიტოფონია მე მგონი, კაცო, რო დავაჭერ და ეგრევე ყვირის რა. რავი რა გადავიკიდებ ხოლმე რა. ეს რისი დამკრეფია რა ვერ გავიგე, ბანანებში ეს ვათრიო თუ გოდორი. მაშინ აი მიაგდე აქ ტახტზე და გამაიძინებს. ტახტზე არა იქ მივაგდო ეხლა, რა დაუწყებ ჯაჯგურსა. ადე წამოეხირე იყო, სად უნდა წავიდეს ეს შობენძაღლი ესა. ადე მოდი ჰა. ადე გამამყი ეხლა. კიდე ხო არ მოგეხმარო და დისკოდეს გულია ჰა. ვაიმე გოგი. აი ეს ხა გვეკლდა, აი ეს. შენი ბედოლათი ქმარი. რათა წამაიყვანე? დასჯილი მყავს ბალხთან დავტოვე. შენი უმაქნისი დედამთი კი რას აკეთებს? ვერ მიხედავ და ბალხსა? რას ამობ, ქალო, მაგასთან ბალღი დაიტოვებაა. იმ დღესა ქონში შეუწვია კარტოფილი და ბეწვზე მივასწარი, უნდა ეჭმია. რას ამობ? თოთა ბალღისთვინა? რა ვიცი, ჩემი გოგიტა ეგრე მყავს გაზრდილია. ეტყობა კიდეცა ზედა, საქონელი ეგა. დედი შენი სასადაგდია, ერთი ამოდენა ხანი ციურისოდან ვერ ჩამოიდა, რომ მამეხმაროს ახლა და გაატო კოსი, ვარკლებით ვკლავები. ნანუ, ნახე როგორ შეესწავით თავს ემტევნებია. მაიცა კაცო, რა გინდა მითხრა რომ გავსუქდი? აღარ მოგწონვარ. არა კაცო, როგორ არ მომწონხარ? რო არ მომწონდე რა, ბადრი ჯანშა გადარებდი. ისე, ბადრიჯის კრეფა უფრო ადვილია ვიდრე ყურძნისა რა. არ გეთანხმები. ბადრიჯანსა დაკუზვა უნდა, ამასა კიდე პირდაპირ კრეფამ და თანა ისა რა ქვია, თანა ჭამ, ხო. ბადრიჯანსა ვერ ავჭამ. 5-6 სალის მერე მბერამს. ვაიმე დედა. მე ბავშვები ვარ, რა. და კეთანა დროზე. გაიგეთ მეთქი. მანე კაცო. კიდე რაღაც არ წამოვსდა კაცო. მიხო. მე მგონია შენა ყოლა სხვა საქმეზე უნდა გადაიყვანო. რა თავით? რათა და იმიტომა რომ ღვინო არ გეყოფა წელსა. მთელი ნახევარი მოსავალი შეჭამა. ოი! ყოლა! ო! რა გაკუჩდით თამადა, ჰა, რამე სხვა რა მაიმუნობ ჩემ და ნანულა. ე კაი გამახსენე ისე მიხო მაიცა. ხო ხმები მითქი ხართ გაყუჩული. თუ აქ რამის თავი კი. აი იმიტომაც გააქვს დარხეული რომ აი ეგ საქმეც მიხოს გასახსენებელი გაგიხადა რა. ენა ენა გააჩუმე თორე მაგ წაკიფინია ქვედა მოგერგე კუპოს ტავსახური ვითაზე იანა. ე კაცი შვილო თქვენა ცეტები ხართ, დებია შვილებიანა და. ეთო მიეხმარე ბალხსა. ბიჭო, ხო, მოგი, ხო. შენ მაიმუნო ვირიშვილო წარმები არ გაიტუსო. როგორია საქმე, ჰა? წარმები კი არა, მიხოს მედაცვალე ხო? ცეცხლიდან ნავთი რომ მომეკიდეს, მაინც არ მომეკიდება. რა თავ, რა მოხდა რა? ზიამ გითხრა რა მეტკბილი სიტყვები? არა. აბა, გითხრა. მუნა მითხრა მაეხლა სადაც უცალია მაგ. გამომაგდო. მაგრამ იცი რა საკვალად გამომაგდო? ასე მითხრა, წადიო ბიჭო და მიხოს მიეხმარეო მენახის კრეფაშიო, აბა. ხო და მერე მე და მაროთ ჩამოვადო, მაგრამ ის წადი ბიჭო როგორ მითხრა იცი? როგორ გითხრა? ბიჭო, ხო. იმაში რო არის, აი ჩხიფთა ქორწილში რო არის, დედალი ჩხიფი რო ეუნება იმას, ხო იცი ზაქარას. რა? მე და ბიჭო რა გინდა? ხო და მოუთხრა როგორი დაცურებული ხარ. ო, მიხედე ახლა ამასა და რო გააცურებ დაიძახე სამწვადე უკვე მზადად. კი ჯიმა, კი. რა მითხარი ბიჭო? ჯიმა მეთქი. წენა ცოტა ჩემ ენაზე მელაპარაკე მეთქი კაცო. ჯიმა არა აი საყიდი. მე არა უყურებ გოგო მოგელასა რა ბალმასკარადი მამიწყო აქ შამარცხვინა ამდენ ხალხში. კარგი ერთი გოგო რა შეგარცხვინა სიყვარული როდის აქეთ არის სირცხვილი. უყვარ ხარ კაცსა და შენც გიყვარს და აღიარე. მიყვარს არა ისა კიდე რა. ოჰო თავიდან მე და მიხო სულ ეგრე ვჩხუბობდით ხოლმე გო მაგრამ აბა იგე გულმა უგრძნო. ხო მიხო? ოჰო, კარგი, მოვდივართ, კაცო, ნუ გაიგინები ოღონდაც. წამოთორე გადამდე გამსესაგო. აბა, ქალო, ქალაქიდან უნდა მიგქონდეს ეს პროდუქტი. აბა. წავედით, ხო, თან უნდა გამოვიცვალოთ, მოვასწროთ. ხო, აბა. მოგელა როგორ ხარ? საიდან მომოდექით ახლა მე თქვენ, ა? მოკლე გზით გადმოვჭერით, აბა გრძელი გზით ხო არ მოუვლიდით. და კიდე იგე, ციურიშთან რაღაცები წამოვიღეთ, კაცო, მარტო მწადი რაც გეყოფათ. და კიდე დილით ვიკიდებ, იგე, ჩიხითმაც მზად იქნება. რა კაია, ძალიან გაუხარდებათ შრომელებს კი. მაიტამარო, მე გავშლი აქ რაღაცეებსა და შენ კიდე იმაც დაუძახ. მიდი, აბა, ჩავხედამ ერთი, ჩავხედამ. ალო, გოგიტ. ბალღი როგორ არის ბიჭო? ხო, ის ფაფა მაგიდაზე არ დატოვო, თორე ბაკურა შეჭამს. ხო, სადმე შეინახე. რაო? რაც სიალამ უნდა გაასეირნოს ბიჭო ბალღი, იმ დღეს მოვატანე ბალღს, ფეროვან ხაჭაპურს აყიდულობდა. უიმე, ერთხელაც იქნება გედემეკეტება ეს კლაპანი. წადი ხო, მიხედე, წადი. ასე მიყურებ. აი დროზე რო დეგეკრიფნა რა, აქამდე მოვრჩებოდით. რამდენი რო არ გეჭამა. რით აღარ დამთავრდა კაცო, არ წავიდე, მამშივდა. სულ ერთი პლანი დარჩა, შევირვიშვილო, შენ დამთავრდება და მე გავიდე. ამდენი რო არ გეჭამა ეგ ყურძენი, აქამდე მოვრჩებოდით. აი რომ შია ხოლმე არა, აი როგორ ავარ იცი? აი ნივაი რო ბენზინი გამეელება და ფურფურობს აი ეგრე ვარ რა. ჯიჯო მეძაგრო შინა. ჩემ ნივაში ბენზინი სადანახე გამოლეული. ჩახედე აბა ბაქში და ნახავ. შენ არა ცოტი. შენ კიდე ბიჭო მორჩი წუტულსა, რაღა დარჩა დაკრიფე ბარემ და წავიდა. მიხი კიდე გეჭეშა. ოდე კიდე შეცდამა იყვანე. საჭმელსა რომ ახსენებ ხარ, რომ შიამეტი ვარ გაგიქა. მე მიხო, ბიჭო, რას დამდგარ ხარ აქა, ვერ მერჩით? წამოდი ბიჭო, აგა მოვიტანეთ მე და მზიემ რაღაცები და გაშლილია უკვე. კიდე მაღმერცა კაცო, ხა წავიდო, გაშლილია, წამოდი, წამოდი რა. წამოდი. მოდი აქ. ოპა. წავიდე. დედა რა სიმძიმეა, ვისი არის ეს? მოდით ახლა, მოდით შრომელები. ო, მოვდივარ. მოდია. დამღარე მას შეიქნებოდა. აბა, ამდენი ხალხის თვალყურს დევნება არ უნდა. პიტაური, პიტაური, ტაური, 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 პიტაური, ტაური, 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 ტაური. მიხო და მარო. თორია გადასაღების, თორი, ვიდეო მარო. მიდი, მოამზადე და რო გადაიღებ მე კიდე დავაშიარებ. რას იზა? სად იყავი, სადა? გამოცალი არა რაც დაგჭა შავშანდელი. გოგია ეხალთრი არა მქონეს. ამოგიგდებული მაგ თვალს. დღეს ჩვენთან ციურისოში გვაქვს ახალი პროდუქტის პრეზენტაცია. სახელწოდებით მიხოს ხინკალი.